ჩემი ვერსია გითხრა როგორ უნდა გაგდო ეს დრაკონი ხო გაფრინდა და ჩაფრინდება ერთ-ერთ ქვეყანაში იქ პოლიტიკურ თავშესაფარს მოითხოვს ხო იმიტომ დედა მოუკლეს ძმა მოუკლეს მეორე ძმა ორჯერ მოუკლეს ხო და მისცემენ რა ну რაღაც პატარა მეორე ძმა მოუკლეს მკვდარიც და ცოცხალიც ხო და იქ ნენელა ეწყობა რა იმ ქვეყანაში ხო იცი თავშესაფარი კი გაქვს მაგრამ ღარიბად ხარ მე ჯერ ბავშვებს მოულის ბავშვებს მოულის მე რაღაცა მაწონის რეცეპტს გააძროვს მე იქ შეუყვარდება იაფარულავას ნაირი გოგო მე შვილები შეეძინებათ მე იქ რაღაც ფაშისტების გან გადაარჩენს ვიღაცას მე წამოსვლა უნდა აქ ენატრება ეს ვესტეროსი მაგრამ ვერ მოდის შვილიშვილები და ბოლოს დამარხავს დეინერის და წამოვა მაინც არა ბოლოს მოკვდება და ჩამოასვენებს შვილიშვილი და გონია რომ აქ აღარავინარ დახტება და ქოლგებით ხდება ხოდა დასახვეწია რაღაცას გავს მეც აღიარე მუსიკაზეც ნაფიქრი აი რაღაცა ის რაღაცა და იმის მუსიკა ადვილად გადმოდის მაგაზე რა Game of Thrones ეხა რაც ქონდა ემთხება ეს დრაკონის ხას რაც შეეხება ახლა ხო და ეხა აქ ვესტეროში რა მოხდება ჩინელებმა მოიფიქრა